მოგესალმებით. მუსიკის 12 მოციქული დაბრუნდა ეთერში და ჩვენ მასპინძლობთ ირაკლი ჩაგანავას კომპოზიტორს და ჩვენს კახა ჯაგაშვილს, ჯაგას. მოგეხსენებათ, უკვე რამოდენიმე გადაცემა გრძელდება ქართულენოვანი სიმღერის ავტორების ფესტივალზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს ჩვენი სტუმარი არის ირაკლი, რომელიც გვაჩვენებს თავის შემოქმედების ნაწილს და ვისაუბრებთ მის შემოქმედებაზე. რა თქმა უნდა, ჩვენი ჯაგა მოგვიყვება საქსაფონით, თუ რა როლს ასრულებს და როგორი ბიჭია ეს ინსტრუმენტი ოქროსფერი, რომელიც გვიდევს მაგიდაზე. ირაკლი, ძალიან სასიამოვნოა შენი სტუმრობა. რამდენი ხანია წერს სიმღერებს? სიმღერის წერა დაიწყე 14 წლის რო ვიყავი და ახლობებით მაშინ ტელეფონი მქონდა ნოკიას, რომელიც დიქტოფონზე იწერდა ხმას. და მეორე ტელეფონი მამაჩემის ავიღე მახსოვს მაშინ ეს სახლის შემოსასვლელში. ერთ დიქტოფონზე ჩავწერე აკორდებს, როცა უკრავდი, მეორეზე სოლო დავადევი თო მიდიაში და ესე გავაერთიანე და აი მაგ დროიდან მოყოლებული სულწერი. საინტერესო ტექნოლოგია. განათლება გააქვს მუსიკალური? მუსიკალური განათლება არ მქონდა. 13 თბილისში ჩამოვედი ფოთიდან, ვარ წარმოშობით, 17 წლის ვიყავი. იქ დავდიოდი გიტარაზე, ასე რომ ვთქვათ, გიტარის მასწავლებელთან. შემდეგ გააკეთა ბენდი ამ გიტარის მასწავლებელთან და როგორც ჩანს ნიჭიერი აღმოჩნდი და ამიყვანეს ბენდში როგორც გიტარისტი, სცენაზე დავდექი სამთვეში. და ისეთი ემოცია შეგრძნება მივიღე აქ სცენაზე დგომის დროს, რომ მეთქი მთელი ცხოვრება უნდა ვაკეთო ისეთი რაღაც, რომ ყოველთვის ვიდგე სცენაზე. შემდეგ როცა უმაღლეს ჩაობარე ჩამოვედი, უნივერსიტეტში უცებ სანამ სწავლა დაიწყებო და აპარატურის ოთახი ვიკითხე, ხალხი გავიცანი და ბენდში უცე ეგრევე აღმოჩნდი გიტარისტად ტურიზმზე. ბენდში როდესაც მოხვდი, შემდეგ ირგული ვინც იყო ჩემს ირგვლი, ან ყველასთვის ახლა საუკეთესო გიტარისტი მე ვიყავი და ან უკეთესი ახლა ან არიცნობდნენ და არ ჰქონდათ შეხება და ესე მოხდა, რომ ძალიან მალევე ერთი პიროვნება მოვიდა, სადაც ბენჩი უკრავდი, ის დამთავრებული ჰქონდა უკვე ეს უნივერსიტეტი და დაუკრა ჩემთან ერთად, ჩემზე მაგრად დაუკრა რა და ყველას ეგონა, რომ აუ ირაკლის როგორ გაუტყდებოდა, რომ ვიღაცა მასზე მაგრად დაუკრა და რაღაც და ამ დროს ამას უსმენდი ისემ სიამოვნება და თურმე კიდე უკეთესად შეიძლება დაკვრა, მე რო უკრა, მე განათლება არ მქონდა, მაშინ პენტატონიკა არ ვიცოდი, გამები არ ვიცოდი, ან იმპროვიზაციას უკრავდი ყურით და სმენით და ნოტებს ვეძებდი. შემდეგ დაიწყე სწავლა. აქ ამ დროს დაიწყე მოზებნე გიტარის მასწავლებლები. და სკოლას, თვითონ მუსიკალურ სკოლაში არ დადიოდი? გეტყვით. შემდეგ ეს გიტარის მასწავლებლები, თეორიის სწავლას დაიწყე. მე 7 წლებში მივედი. იქ მე მასწავლებელმა კერძოდ ამიყვანა სახში. გიტარის ფაკულტეტზე? არა, დან კლასიკურ პიანინოს. საფორტეპიანო. ხო, რომ ესწავლა თეორია სოლფეჯიო საერთოდ არ ვიცოდი. მე ეს რომ ამის სწავლას რომ მოვრჩი, მე ტექნიკური სწავლა დაიწყე. ჩაწერები დაიწყე სახში, მე თვითონ აპარატურა შევიძინე რაღაცეები, არანჟირებას ვაკეთებდი რაღაცებს, წერდი ეს რომ მოვასმენინე შემდეგ ჩემს ფორტეპიანოს მასწავლებელს, ესე ვთქვათ, მოეწონა, გამიშვა კონსერვატორიაში. ჩვენთან, თბილისში. კერძოდ, მე გიტარას ვწავლობდი, ჯაზ, ოღონდ არ ჩამიბარებია, კერძოდ დავდიოდი, უკვე ასაკის დიდი მქონდა. ტექნიკურ ხარის შესწავლა დაიწყე, რომ ხარისხი უკეთესად და ხარისხში ჩამეწერა, მე ცოდნე არ ვიყავი, აუდიო ინჟინერია დაამთავრე სიაში, ხმის დიზაინი დაამთავრე, ებელტონი დაამთავრე, ელექტრონული მუსიკის განხრით, ასე ვთქვა, თბილისში რაც იყო, ყველაფერი დაამთავრე, ყველაფერი ვისწავლე და ეხა ყველაფერი დაამთავრე და ეხა იწყებ. ასე ვთქვა. ხო, რეალურად ას გულისხმობ. დიდი კარიერის დასაწყისი მე ეს რას ემსახურება რა. შენ საკმაოდ ცნობილი ხარ ვირტუალურ სივრცეში რა, YouTube-ზე შენივე კლიპები და საკმაოდ ბევრი სიმღერების, როცა შენ გამოგზავნი დავინტერესდი და ძიებაში ძალიან საინტერესო აღმოჩნდა შენი მრავალხრივობა რა ჩემთვის. ეხლა მინდა ჯაგასაც ორი სიტყვა უთხრა, აი ჯაგამაც ჩვენ ეს არის ბენდი, რომელიც მე გააკეთებს აკომპანიმენტს, ჯაგა არის ჩვენი ბენდის წევრი. ვინც შევასრულებთ ამ სიმღერებს თქვენსაც გალა კონცერტზე და რა თქმა უნდა ყველა სიმღერას გავდივართ ჩვენ მუსიკოსებთან ერთად. შენის აზრითაც მინდა თან საქსაფონის როლზეც რო ვილაპარაკო საგანმანათლებლო ხაზით და აი რა ფუნქცია იპოვე ხა ამ სიმღერაში? Ну, саксофонს ახლა მრავალი ფუნქციური ინსტრუმენტია, ასე დავიწყე, ასე ჯობია თქვა, ხო, ну, კლასიკური მუსიკა, ჯაზურ მუსიკაზე აღარ ლაპარაკობ, იმიტომ რომ სრულად დაიფკრო მე მგონი. მთელი რესურსი ჯაზური საксофонმა შეიძლება ითქვას. შედარებით ახალი ინსტრუმენტია და ვიზუალი თვითონ საксофонის უკვე ასოცირებს ჯაზთან. ჯეის ფორმა აქვს. კი ბატონო, ხო. ну, რაც შეეხება ირაკლის მუსიკას, სამაო საინტერესო მუსიკაა და თქვენ გეთანხმები, კი, რაღაცა სხვანაირი ქართულია, ასე რომ ვთქვა რა.
ალტერნატიულ როკს ვეძახდით დაახლოებით. სწორედ ეს ამან მომხიბლები რაღაცა პერიოდი 80-იანელებში ეს ჟანრი გაჩნდა და მეორე გაქრა. კი, სააღსა, ნუ არ გაქრა, მაგრამ დიდი პოპულარობა როგორც ჩანს ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ მანამაიც ისე ну ты гасул да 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 рагаца патара-патара ჯგუფები იყო, მაგრამ патара ესეთი патара სივცის патара სივცისთვის ხო, უფრო აი კლუბში რაღაცა ესე დიდი სცენებისთვისაც კი როგორ არა იყო, მაგრამ ცოტანი იყვნენ უბრალოდ მაგის თქმა მინდა რა. დედახვევი. ხო, და ახლა ესე გამეხარდა რაღაც თითქოს მის ასაკში ჩავიხედე უცებ ჩემ თავში რა. გამოწოდებული ეს პერიოდში რა ხდებოდა და. თუნდაც იგივე ასოციაცია მქონდა მის. ახლა ერთ-ერთ სიმღერაში მაგალითად პირდაპირ აუცილებლობაც არის არა მარტო საქსაფონი, მე თუმკითხე იქ ტრომბონის და როკენროლის ფორმაში რომელიც არის ძალიან ეს ზუსტად ბაგისთვის არის დაწერილი. იქნება აუცილებლად გაარანჟირებს. ხო. ნუ და არანჩენია. იძლევა საშუალებას სიმღერა რომ კარგი აღმოჩნდეს. კი, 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 სუთავისუფლად, სუთავისუფლად, კი ბატონო, ხო. ნუ რასაც მე რა სამინდოში შემდგომში ერთად გავაკეთებ. რა თქმა უნდა. კი ბატონო. ჩვენ ვიჩიოთ ოქროს გამას, დორე მიფა ყავდა უკვე ეთერში. შენ ხარ სოლ. შემდეგ იქნება რა სი დაასრულებს ოქროს გამას და ერთ ოქტავა ვარსკვლავებს შევასრულებთ მერე გალა კონცერტზე. და კიდე პლუს რაღაცა დეტალები რო ვაჩვენოთ საქსაფონის სანამ სიმღერებზე გადავალთ რომ მერე დაუბრუნდეთ და სიმღერაზე ვილაპარაკოთ და სიმღერაში საქსაფონის როლზეც. Ну საქსაფონს აქ რამდენადაც უფრო ასე ვთქვათ ტემბრი უფრო ღია და ესეთ ფორტეს რო ვეძახით, ასევე აქვს თავისი ლამაზი თაფლები, სუბტონი, ასე. Ну, არის შესაძლებლობები სხვადასხვა, დაუშვათ, ორ-ორი ნოტის აღება, აი ესეთსა და უფრო. ველდროულად მოფლაჟოლეტო და. კი, კი, ფლაჟოლეტებით, კი ბატონო, ხო. ისეც უთხრათ რომ არსებობს სხვადასხვა გასაღებში საქსაფონები. Ну, თავისთავად ახლა თო ჩვეულებრივი ტემპერირებული ინსტრუმენტია, 12-ვე ტონალობა ამ ინსტრუმენტს ჩვეულებრივად მოყვება, ასე რომ ჩვეულებრივი ჩამოყალიბებული კლასიკური ინსტრუმენტია, უბრალოდ. კლასიკაში ბატონო რაღაცა გავიაროთ. კი ბატონო, მოსინჯოთ რამე, კი ბატონო. ვამ ზღადობამ გამახსენა ცნობილი ფილმი ტაქსი დრაივერ. თუ გასულს დენირო რო თამაშობს ოპერ დენირო რო. და სხვადასხვის სადაც კი ფილმებში საქსაფონი მინახია, იმას პლუს დრამატურგიული დატვირთვაც აქვს ხოლმე ფილმისთვის. კი, კი, კი. რაც შეეხება საქსაფონის როლს სიმღერაში თუ არანჟირებაში როგორ უნდა გამოჩნდეს, სწორედ ახლა მოვისმენ ჩვენ ირაკლის სიმღერას პირველს. რა შემოგთავაზებ ირაკლი? რომელ სიმღერას? სიმღერას ქვია ისევ ისეთი ხამე. ეს სიმღერა როცა წერდი ალბათ იმ დროს რაღაც განწყობა მქონდა ისეთი ან ტექსტით, მუსიკით, თვითონ არანჟირებითაც თითქოს იმას გადმოცემ როგორი განწყობა მქონდა იმ დროს როცა ამ სიმღერას წერდი. ყოველთვის ყველა სიმღერა რაც მაქვს დაწერილი რაღაც იმ ჩემს დროინდელ განწყობასთან ასოცირდება და გამოხატავს. და ეს ახალი სიმღერა თუ ძველი? ძველი სიმღერაა ეს დაახლოებით 7 წლის წინ დაწერილი. ამის წელს იყავე? სადაახლოებით 18 წლის, 19. ჭარბობს ხო ქართულენოვანი სიმღერები შენს რეპერტუარში? ჩემი სიმღერები ყველა ქართულენოვანი. ან მაქვს მუსიკა რომელიც საერთოდ არ არის სიმღერა და არის კომპოზიცია მხოლოდ ტექსტებით ჩემია ყველა. ვარ მოვისმინოთ. მოვისმინოთ.
დაიკიდე ყველაფერი თუ ისე გიცხადებს ომს დაიკიდე ყველაფერი თუ თავს უფრო კარგად გძნობ შენთვის ბევრი რამ მქენი ვისე მიყვები გზას თუ ყოველთვის ეს მინდოდა როგორ დავადებებ თავს ვისე ვისეთი ღამე ვისე ვისეთი წვიმა წვიმა ვისე ვისეთი გოცნა ძალიან მომეწონა, ნუ მოსმენილი მქონდა ის ვერსია და აი ხა აქ სპონტანური ვერსიაც რომელიც დაიბადა, სწორედ იმას მიუთითებს, რომ ამ სიმღერას აქვს სხვადასხვა სიცოცხლის უნარი. თუ არის სიმღერები, რომელსაც აი არ ითხოვს არც საქსაფონის ჩარევას, არც პიანოს ჩარევას, არ არის მზად არანჟირებისთვის და აქ არის ეს ყველაფერი, რა ძალიან მახარებს რა და მე მგონი საქსაფონიც მოუხდა. ნი ძალიან. როგორც ავტორისთვის როგორ რა რეაქცია ქონდა? მე საქსაფონი თითქმის ჩემ სიმღერებში უმეტესობაში გამოყენებული მაქვს შაწერის დროს, მაგრამ როცა ანუ ვაკეთებ პროგრამულად, მაშინ განათლებას არ მქონდა შესაბამისი, რომ ხარისხენად დამეკეთებინი, დიახ,
ხარისხით გამეკეთებინა და ხოდა შეიძლება ერთ-ერთი ისეთი ინსტრუმენტია სემპლებში, რომელიც არა, ხო. თავისებური ნიუანსები აქვს, ზოგადად სასულე ინსტრუმენტს, მაგრამ საქსაფონი ვერ დამალავ უბრალოდ. ხო, ვერ დამალავ, აი მაგალითად, რაღაც ინსტრუმენტები შეიძლება შეათავსო, რაღაცა უკან გაწიო, მაგრამ ამას ვერ ვიცი. ესმის სასულეები ძალიან რთულია ხო. არის მაგალითად ვენის ჩაწერილი, ვენის სიმფონიური ორკესტრის ჩაწერილი სემპლები, ხო მოგისმენია? კი ბატონო, კი ბატონო. იქ როგორ არის, თითოეულ შტრიხს წერს, მე ვიოლინე, არა, მე ვიოლონჩელი, ალძა და შემსრულებელი და აქაც ესევე იწერება, ცოცხალი შემაღლა, მაინც აი ცოცხალი თუ თქვა რო არის, ჩასაწერა და საკმაოდ რთული ჩასაწერი ინსტრუმენტია, ხო. შენ უმრავლესად შენ ასრულებ შენ სიმღერებს. ყველა სიმღერას მე ვასრულებ. ხო და ნუ აქ იცი ალბათ კონტენტიდან გამომდინარე რომ ვიღაც ვარსკვლავთან ერთად უნდა იმღერო შენ სიმღერა. და საინტერესო. კიდე პლუს ჩვენს მაყურებელს მინდა შევახსენო რომ ამ ფესტივალის გალა კონცერტი არ არის დასასრული, ასევე აკუსტიკა გადაიღებს 7-ვე სიმღერაზე კლიპს. გალა კონცერტი გავა პირველი საზოგადოებრივი ეთერში საახალწლო დროს თარიღს ბოლო გადაცემაში მოგახსენებთ და ჩვენი ჩარევის გარეშე მოხდება უკვე თქვენი აღმავალი გზა წარმატებისკენ და ჩვენ მაგიტომ ვარსებობთ ჩვენი გადაცემაზე საზოგადოებრივს რომ ვცდილობთ რომ ახალგაზრდა მუსიკოსებს და ნიჭიერ ადამიანებს მივცეთ გზა უკვე მესამე ფესტივალი ჩავატარეთ აი ამ 12 მოციქულის ფარგლებში ჩვენი გადაცემის ფარგლებში და პირველ საზოგადოებრივზე პირველი იყო ქუჩის მუსიკოსების ფესტივალი რომელიც ამ წამს მიმდინარეობს ბათუმში ბათუმის ქუჩის მუსიკოსების ფესტივალი, მერე იქნება ქუთაისი და მერე პოჩი შეიძლება თუ არიან არ ვიცი ქუჩის მუსიკოსები და ნუ აი უფრო ის დიდ ქალაქებში არის რა ეს რა და ქუთაისში და თბილისში დასრულდება ერთი უკვე ყველა ქალაქიდან ჩამოვლენ და გავაკეთებ დიდ გალა კონცერტს იმედია რომ ეს პანდემია თავს დაგვანებოს მაგ დროისთვის რა. პირველი იყო ეს ქუჩის მუსიკოსების ფესტივალი, მეორე იყო უვერწურა, რომელიც ოპერისა და ბალეტის თეატრში ჩატარდა და ეს იყო თანამედროვე კლასიკური ქართული მუსიკის კომპოზიტორები, ავტორები აღმოაჩინეთ, იქაც საკმაოდ ახალგაზრდები და ბავშვები შევასრულეთ მათი ნაწარმოებები და ახლა არის ქართულენოვანი სიმღერების ფესტივალი, ეს მესამე ფესტივალია. ჩვენი მოვალეობა მიმაჩნია, რომ საქართველოს ვაჩქოთ უნიჭიერესი ავტორები. არ არის მხოლოდ საკმარისი ვირტუალური სივრცე. კი არის YouTube საკმაოდ პოპულარული, მაგრამ მაინც საჭიროებს რაღაცა ტრამპლინებს, საეთეროს, კლიპებს და სწორედ ამისთვის არსებობს ეს ფესტივალი, რომ უფრო მეტი საშუალება მიეცეს ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რომ მოისმინოს ნიჭიერი ადამიანები. მინდა რომ მეორე სიმღერის ისტორიაც მოგვიყვე. მეორე სიმღერაც მაშინ ცხოვრობდი საბჭოს მოედანზე. სტუდია მქონდა ჩემი ხმის ჩამწერი, სადაც წერდი მუსიკას, სხვასაც უწერდი მუსიკას, ვაწერინებდი და თან იქ ცხოვრობდი რა, ჩემი სტუდიაც სახლიც ეგ იყო, მარტო როცა გადავედი პირველად საცხოვრებლად, ესე ვთქვათ. და იქ რაღაც ეგეთი განწყობა იყო შექმნილი რა, როგორც ტექსტში არის გადმოცემული. და იმდროინდელ ჩემს ემოციურ მდგომარეობას უკავშირდება ეგ სიმღერაც. ძალიან საინტერესო, მოდი ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს მოასმენოთ ეს სიმღერა. და აქ იქნება ეს სპონტანური შესრულება. მოდი მოისმინოთ. სიმღერას ქვია, ვაკეთებ რასაც მინდა. ეს კარგია ხოთაშობლის. რომ იმას აკეთებ რასაც გინდა. სამსადრო არ გადის ყველაფერი კარგად არის სამსადრო არ გადის
გადის მე მგონი კარგადალი სათიაცელოს გვას ვერ დაეცევა ჩანს ვერ დაეცევა ჩანს თუ არ მოიკლოს თავს ის ვერ მოიკლოს თავს ვერ დაეცევა ჩანს და დაანებებს თავს ვერ დაეცევა ჩანს ის დარჩესაში და გაუელა თავში აბსოლუტურად სხვა ჟანრი იყო. მადლობ. მომწონს რომ აი სწორედ კიდევ ერთხელ ხას უსვავ შენი ჟანრების მრავალფეროვნებას. ოღონდ შენ ჩანხარ ორივეში, რაც მნიშვნელოვანია, როდესაც ადამიანს აქვს თავის კალიგრაფია, არ მეყვარს სიტყვა, უფრო ხშირად იხმარება ხოლმე სლენგურად პოჩერკი, მისი საავტორო კალიგრაფია, როცა გააჩნია ავტორს, ყოველთვის მნიშვნელოვანია, როცა ცნობ მას. რო ავიღოთ ჩვენი დიდი კომპოზიტორები, ხო, აი გამორიცხულია, რომ არის ნუ გუგული თორაძე სიმღერა, დავით თორაძის. არ შეიძლება როდისნო ყანჩელი, არ შეიძლება არისნო ბიზინა. გამორიცხულია 3-4 ტაქტი და იცი რომელი კომპოზიტორი ჟღერს. ეს არის ბედნიერება ავტორისთვის, რომელიც იცნობა პირველივე, ესე იგი მან მოახერხა უზარმაზარ მუსიკალურ სივრცეში თავის სახელი დაერქვა, თავის მოწოდებულ, თორე ყველა არის ბევრი სიმღერები, რომელიც შეიძლება ავტორი ვერ გამოიცნო. რომელიც არის საერთო ტრადიციებში, ქართული ესტრადის და პლუს მინდა შევახსენო ჩვენს ავტორებს, რომლებმაც ძალიან ბევრმა ავტორმა გამოგზავნა სიმღერები ჩვენთან და არავის არ დავტოვეთ ყურადღებით, ალბათ უყურეთ წინა გადაცემებსაც და ამ გადაცემასაც, აქცევთ ყურადღებას, რომ ჩვენთან არის ჟანრების მრავალფეროვნება და უფრო თანამედროვე ჟანრების, ქართული ტრადიციული ესტრადა უკვე ჩამოყალიბებული ჟანრია და
აუცილებლად მივაქცევთ თქვენ შემოქმედებას, ყურადღებას, უბრალოდ აი ამ ეტაპზე, ამ ფესტივალის დანიშნულება იყოს სწორედ აი ამ ახალ ჟანრებში, რაზეც ჩვენ ვილაპარაკეთ, ჯაგა, აი ის ალტერნატიული მუსიკა, რომელიც გამქრალი იყო და გვენატრებოდა და გაჩნდა, ასევე არის სხვადასხვა ჟანრები, რაც მოვისმინეთ დანარჩენ ავტორებში და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დავრწმუნდი და ეჭვი არ მეპარებოდა, რომ ეს ნიჭიერი ადამიანები არსებობენ საქართველოში და გამორიცხულია, რომ არ არსებობდნენ, რომ საქართველო არის სიმღერის ქვეყანა და სიმღერა არის ისეთივე ტაძარი, როგორც სვეტი ცხოველი და როგორც გელათი. საქართველოს ქართული ხალხური მუსიკა არის ტაძარი, საყდარია, რომელზე დგას საქართველო და რომ ამ ქართულ ხალხურ სიმღერაში ასევე მთელი მართლმადიდებლობა მოდის, ჩვენი რწმენა მოდის, ჩვენი მამული და სარწმუნოება და გამარჯვება, რაც მთავარია. იმიტომ რომ ყველაზე რთული და ყველაზე დაპირისპირებული ხმები არის გურულ სიმღერაში, მაგრამ ან კვინტაში ან ოქტავაში მოდიან, ხო ბოლოში. და მე მგონი საქართველოს არ უწერია სულ ესე, აუცილებლად დაბრუნდება საქართველო ამ ოქტავაში, ამ კეთილ სიტყვებზე მინდა დავასრულო, მადლობა მინდა უთხრა ირაკლის ეთერში მობრძანებისთვის, ჯაგა, დიდი მადლობა. წარმატებები ირაკლი და ჩვენ მალე შევხვდებით, იმიტომ რომ დაგვეწყება რეპეტიციები და გალა კონცერტი. გემშვიდობებით, 12 მუსიკული იყო ეთერში და მომავალ შეხვედრამდე. სოლ იყო ჩვენი ირაკლი და ნახვამდის.